Bolu 13 წლის განმავლობაში პირველად თურქეთს ერთპარტიული მთავრობა აღარ ეყოლება და 7 ივნისის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მთავრობის ფორმირებისთვის 4 პარტიას 40 დღე რჩება. 75 მილიონიან ქვეყანაში არჩევნებში მონაწილეობა ამომრჩეველთა 86%-მა მიიღო. James Town'ის ფონდის დირექტორი Glenn Howard-ი ამბობს, რომ არჩევნების შედეგს თურქეთის მთავრობა არ ელოდა. This election was all about the anti-Erdogan vote. ამარჩევნების მთავარი სულისკვეთება მთლიანად ერდოღანის და იმის წინააღმდეგ იყო მიმართული, რაც გეზის პარკში მოხდა. ერდოღანს ეგონა, რომ თურქი ამომრჩევლების მხარდაჭერას ისევ მოიპოვებდა და ხალხი ისევ მის პარტიას აირჩევდა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. არჩევნება, რომელშიც მოსახლეობის 86%-მა მიიღო მონაწილეობა, აჩვენა, რომ თურქეთის სამართლიანობის და განვითარების პარტიით უკიდურესად უკმაყოფილოა. Თურქეთში საქართველოს ყოფილი ელჩის გეგამ გალობლიშვილის შეფასებით ამარჩევნების მთავარი კითხვა იყო, შეძლებდა თუ არა ერდოღანი შეეცვალა თურქეთის კონსტიტუცია და ქვეყანა საპარლამენტო რესპუბლიკიდან ძლიერ საპრეზიდენტო მართველობაზე გადაეყვანა. ამ კუთხით აღიქმებოდა ეს, როგორც თურქეთში შიგნით, ასევე გარედან მაყურებლებისთვის ეს გარკვეულწილად რეფერენდუმად ერდოღანის მიმართ და ერდოღანი პირველად თავის 13 წლიანი მართველობის პერიოდში დამარცხდა, მიუხედავად იმისა, რომ მას ტექნიკურად არჩევნები არ წაუკია. Თავრობის ფორმირებისთვის ერდოღანის პარტიას კოალიციაში რომელიმე ოპოზიციური პარტიის მხარდაჭერა დასჭირდება. მეორე ვარიანტი სამი პარტიის გაერთიანებაა ერდოღანის გარეშე. Glenn Howard-ის აზრით ახლა პრეზიდენტი მარტოა და მასთან კოალიციაში შესვლა არც ერთ პარტიას არ სურს, რამაც შესაძლოა ქვეყანა ვადამდელი არჩევნების ციკლში შეიყვანოს. I think that there's a danger. Თავარი საფრთხე ვადამდელი არჩევნებია, რაც შეიძლება ყოველ 6 თვეში ერთხელ ჩატარდეს, მაგრამ ამავდროულად ეს თურქეთის დემოკრატიისთვის დიდი პროგრესია. მიუხედავად მოსალოდნელი არასტაბილურობისა, რაც კოალიციური მთავრობის თანმდები პროცესია, გალობლიშვილი ამბობს, რომ ამ არჩევნებს რეგიონზე პოზიტიური გავლენა ექნება. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს ძალიან ბევრი ესეთი შიდა პოლიტიკური კრიზისები, რომელიც გადავა ეკონომიკურ კრიზისებში, თვითონ ამ არჩევნება მაინც გააძლიერა თურქეთის იმიჯი, როგორც პლურალისტური, სეკულარული, ისლამური სახელმწიფოს მოდელი რეგიონში, რასაც ჩემი აზრით ექნება დადებითი გავლენა ფართო გაგებით რეგიონზე. ყოფილი ელჩის აზრით, კოალიციურ მთავრობაში ამჟამინდელი მართველი ძალა დარჩება, რის გამოც თურქეთ საქართველოს ურთიერთობებში სერიოზული ცვლილებები მოსალოდნელი არ არის. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.